საღამოში დობისა შევაჯამოთ საინფორმაციო კვირა. თავისუფლებისთვის ბრძოლის 25 დღე, ცნობები უკრაინიდან კვლავ მძიმეა. ქალაქ ემანიაში რუსმა სამხედროებმა ხანდაზმულთა სახლს გაუხსნეს. ცეცხლის შედეგად 56 ადამიანი დაიღუპა. კვლავი ბომბება კიევი, უკრაინის დედაქალაქის მერის ინფორმაციით ჭურვი. ერთ-ერთი 8-სართულიანი კორპუსი სეზონში ჩამოვარდა. ქალაქ სუმის ბავშვთა სახლიდან 71 ბავშვის ევაკუაცია გახდა საჭირო. საბედნიეროდ მათი გადაყვანა უსაფრთხოდ მოხერხდა. ხერსონში და კიდევ რამდენიმე ქალაქში რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ აქციები იმართება, ვითარება რთულია. ვოლოდიმერ ზელენსკი პუტინთან მოლაპარაკებებისთვის მზადყოფნას კიდევ ერთხელ გამოთქვამს და ამბობს, რომ ამ ძალისხმევის წარუმატებლობამ შესაძლოა მესამე მსოფლიო ომი გამოიწვიოს. ასეთია ბოლო ამბები ჩვენი მეგობარი ქვეყნიდან, უკრაინიდან, რომლის თავისუფლებისთვის ბრძოლა სამი ქართველი: დავით რატიანი, გია ბერიანიშვილი და ბახვა ჩიქობავა შეეწირა. ისინი უკრაინის მიწაზე საქართველოს თავისუფლებას იცავდნენ. სამძიმარს უცხადებთ გარდაცვლილთა ოჯახებს და თითოეულ ქართველ მებრძოლს, ვინც ახლა უკრაინის თავისუფლებას იცავს, შინ მშვიდობით დაბრუნებას უსწრებთ. ჩვენ ცოტა მოგვიანებით უკრაინის თემებს ისევ დაუბრუნდებით.